ერთში ვაგრძელებთ მუშაობას მარიამ ალექსიძის თანამედროვე ბალეტი გიორგი ალექსიძის სახელობის თბილისის თანამედროვე ბალეტი 2019-20 წლის თეატრალურ სეზონს ალექსიძის 80 წლის იუბილეს უძღვნის და ამ თარიღთან დაკავშირებით 12 ნოემბერს რუსთაველის თეატრში სიმბოლურად კონცერტს მართავს. მარიამ ალექსიძე თანამედროვე ბალეტის დასთან ერთად სცენაზე მამის მიერ დადგმულ თანამედროვე ბალეტებს გააცოცხლებს. ჩვენი ჟურნალისტი ნათია ხართიშვილი ესწრება რეპეტიციას ახლა. ნათია, პირდაპირ ეთერში ხარ, რომელ დადგმებს იხილავს მაყურებელი? მოგესალმებით, კონექსიონ ალფრედ შნიტკეს მუსიკაზე და სულხან ნასიძის ფიროსმანი. ეს არის გიორგი ალექსიძის მიერ დადგმული ის თანამედროვე ბალეტები, რომლებსაც 12 ნოემბერს რუსთაველის თეატრის დიდ სცენაზე მარიამ ალექსიძე და თბილისის თანამედროვე ბალეტის დასი გააცოცხლებს. 12 ნოემბერს რუსთაველის თეატრში გამართულ საღამოს მარიამ ალექსიძე და თანამედროვე ბალეტის დასი გიორგი ალექსიძის 80 წლის საიუბილეო თარიღს უძღვნის. ჩვენ ახლა ვიმყოფებით თბილისის თანამედროვე ბალეტის სარეპეტიციო დარბაზში, სადაც ამ კონცერტისთვის სამზადისი და რეპეტიცია მიმდინარეობს და ჩვენთან ერთად იმყოფება დასის საფატრო ხელმძღვანელი მარიამ ალექსიძეც. მარიამ, მოგესალმებით. 2019-2020 წლის თეატრალურ სეზონს თქვენ უძღვნით მამის გიორგი ალექსიძის 80 წლის საიუბილეო თარიღს. როგორია სამზადისი ამ საღამოსთვის? ძალიან მნიშვნელოვანი სამზადისი ჩატარდა, მოსამზადებელი პერიოდი, იმიტომ რომ აღდგა ორი საეტაპო ძალიან მნიშვნელოვანი დადგმა. ერთი არის საავტორო თანამედროვე ბალეტი გიორგი ალექსიძის და მეორე ქართული თანამედროვე ბალეტი და ორივე ძალიან მნიშვნელოვანია ჩვენი დასისთვის. ორივე დღესაც ძალიან თანამედროვეა და აქტუალურია თავისი თემატიკით და ძალიან კარგი კარგად წარმოაჩენს დასის შესაძლებლობებს, თითოეულ მოცეკვავეს ძალიან კარგად წარმოაჩენს და თანადროულია ასევე. რეპეტიციები მიმდინარეობს ყოველდღიურ რეჟიმში, ხო? რა თქმა უნდა, ბოლო პერიოდია ვემზადებით 12 ნოემბრისთვის. ჩვენ უკვე წინა სეზონის ბოლოს დავიწყეთ ამ სპექტაკლების აღდგენა, იმიტომ რომ როგორც გითხარით, ძალიან რთული სამუშაოები ჩატარდა. სპექტაკლი ძალიან რთულია, როგორც ტექნიკური თვალსაზრისით, ისე თემატიკის და მუსიკალური კუთხით. ორი დიდი კომპოზიტორის ნაწარმოებია და აი ბოლო დღეებია, აღდგა კოსტიუმები, აღდგა აქცენტები. აი ეს მაინტერესებს, ეს დეტალები ძალიან საინტერესოა და ამავე დროს საინტერესოა. სწორედ აი ამ სირთულის მიხედვით არჩიეთ ეს ორი დადგმა? იცით რა, აი ავარჩიე იმის მიხედვით, როგორც გითხარით, თუ აი ჩვენ დას, ჩვენი დასის ესთეტიკას როგორ წარმოაჩენდა, როგორ წარმოჩინდებოდა თვითონ მოცეკვავეები, დასის შესაძლებლობები და ასევე ორი ძალიან მნიშვნელოვანი მიმართულების გამო. ეს არის თანამედროვე ბალეტის მიმართულება და ეს არის ქართული თანამედროვე ბალეტის მიმართულება და მუსიკალური თვალსაზრისითაც. და კიდევ ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ამ სპექტაკლში, ფიროსმანში განსაკუთრებით, ჩაერთვებიან ჩვენი სტუდენტებიც, ჩვენ აი თანამედროვე ცეკვის განვითარების და პოპულარიზაციის მიზნით უკვე მესამე წელია გახსნილი გვაქვს თანამედროვე ცეკვის შემსწავლელი მიმართულება და აი ის სტუდენტები, რომლებიც მესამე წელია უკვე სწავლობენ თანამედროვე ცეკვას, შემოგვიერთდებიან აი ამ სპექტაკლში და ეს ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ისინი სამი წელია რაც სწავლობენ და უკვე დასთან ერთად მიიღებენ მონაწილეობას. მარიამ, თქვენ ყოველთვის ცდილობთ ხოლმე თანამედროვე ცეკვების პოპულარიზაციას და განვითარებისთვის ძალიან ბევრს აკეთებთ და მაინტერესებს, რამდენად მნიშვნელოვანი არის, რომ ცეკვამ შეიძინოს აი ეს ახალი სიცოცხლე და რა მნიშვნელოვანი, რა ძალისხმევასთან არის კიდევ დაკავშირებული ეს ცდილობა? როდესაც თბილისის მერიამ დააფუძნა გიორგი ალექსიძის სახელობის თბილისის თანამედროვე ბალეტი, ეს პირველი თანამედროვე ბალეტის დასი იყო საქართველოში და ჩვენ მართლაც ძალიან ბევრი გავაკეთეთ ამ მიმართულებით. მართალია მეოთხე წელი გახსნა, მეოთხე სეზონი დასმა, მაგრამ არაერთი პროექტი წარმოვადგინეთ თბილისშიც, რეგიონებშიც და აი საგანმანათლებლო მიმართულებითაც ბევრს მუშაობთ და ვცდილობთ, რომ ეს დარგი განვითარდეს და პოპულარული გახდეს და ბევრი ახალგაზრდა დაინტერესდეს ჩაერთოს.
Ауцира блат минда кითხოთ, სანამ დაგემშვიდობებით თქვენ სამომავლო გეგმებზეც. Ახლოს მომავალში კიდევ რას უნდა ველოდეთ თქვენგან? Ай, როგორც ახსენეთ, მთელ ჩვენ სეზონს უძღვნით გიორგი ალექსიძის საიუბილეო თარიღს და არაერთი ღონისძიება გვაქვს ჩაფიქრებული და ასევე ჩვენ რეპერტუარში გვაქვს 2017 წელს ქონდა პრემიერა მისი პირველი პროგრამის, ამიტომ უკვე ორი დიდი სრული პროგრამა გვაქვს რეპერტუარში და ვაპირებთ, რომ სპექტაკლები რეგიონებშიც ვაჩვენოთ, ასევე მიუძღვნათ მას არაერთი ღონისძიება, რასაც კი ახალს გავაკეთებთ. Да, დავგეგმავთ კონფერენციას და ნელ-ნელა თანდათანობით გამოჩნდება ეს ჩვენი სიახლეები. Ძალიან ის განმავლობაში მადლობა. Ძალიან დიდი მადლობა. მე კი მაყურებელს დავემშვიდობები და შევახსენებ, რომ მარია მალექსიძე თბილისის თანამედროვე ბალეტის დასი რუსთაველის თეატრის დიდ სცენაზე გიორგი ალექსიძის 80 წლის საიუბილეო თარიღს საღამოს მიუძღვნის 12 ნოემბერს 8 საათზე. თბილისის თანამედროვე ბალეტის სარეპეტიციოდან ნათია ხართიშვილი მუშაობდა პირდაპირ ეთერში. Მადლობა ნათია.